საღამშვიდობი საგმალოთ რომ გვიყურებთ. საქართველოს პარლამენტის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის ცვლილებების განხილვას იწყებს. პროექტის თანახმად სისხლის სამართლის საქმეებს, რომელთა მიმართ არსებობს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, ნაფიც მსაჯულთა სასამართლო განიხილავს. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი ამ შემთხვევაში გულისხმობს საქმეებს, რომლებშიც საჯარო სამსახურში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ კანონით განსაზღვრული თანამდებობის პირებს უკავშირდებათ. იუსტიციის სამინისტროს მომზადებული დოკუმენტის პარალელურად ნაფიც მსაჯულებთან დაკავშირებით ალტერნატიულ პროექტს პარლამენტის ნაციონალური მოძრაობაც თავაზობს. ალტერნატიული პროექტი მსაჯულების მიერ განხილვადი საქმეების კიდევ უფრო გაფართოებას და მათი უფლებამოსილებების, ყაჩაღობის, ქურდობის, ძარცვისა და სხვა დანაშაულებებზე გავრცელებას გულისხმობს. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე კი საკონსტიტუციო ცვლილებების ინიციატივით გამოდის. კოტე კუბლაშვილის მომზადებული პროექტი ეგრეთ წოდებული უცვლელობის გარანტია. კონსტიტუციის შესაბამის მუხლში ისეთი ჩაწერის გაკეთებას გულისხმობს, რომელიც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლეების შეცვლასა და წევრების უფლებამოსილების ვადის პირობების გადასინჯვას შეუძლებელს გახდის. სასამართლო ხელისუფლებისთვის ბრძოლაზე მადრესაში ადვოკატი დავით ლანჩავა. სამშვიდობოს დავით მადლობა მოსვლისთვის. სამშვიდობოს. ზოგადი კითხვით მინდა დავიწყო. საქართველოს სასამართლო ძალიან დიდი პოლემიკის საგანია განსაკუთრებით ბოლო დროებში. ჭირდება თუ არა მას რეფორმირება, არის თუ არა არსებული სისტემა შესაძლებელი? სასამართლო როგორც ესეთი ინსტიტუტია, რომელსაც ყოველდღიური რეფორმირება, ყოველდღიური წინსვლა ჭირდება და ის გამვლელი დრო, რამაც რაღაც ხარვეზები მოგვიტანა, ამას აუცილებლად ჭირდება შეცვლა. მაგრამ ამისათვის საჭიროა პირველ რიგში იმ პრაქტიკის განზოგადება, რომელიც რამოდენიმე წელია უკვე თავისუფლად. თქვენ ძალიან რბილად თქვით რაღაც ხარვეზები, თუმცა მოსაზრება იყოფა ორად. ახლა ამ შემთხვევაში ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ საქართველოს სასამართლო არ არის სამართლიანი ინსტიტუტი და ის ძირეულ რეფორმას მოითხოვს, მეორე ნაწილი ფიქრობს, რომ საქართველოს სასამართლო იმ საგანმანათლებლო აქტები, რომლებიც მის მუშაობას უზრუნველყოფს, ნამდვილად დემოკრატიულია, აბსოლუტურად შესაბამისობაშია ყველა ნორმასთან, რაც მსოფლიოში არსებობს და საქართველოს სასამართლო სარგებლობს მაღალი დობით და ის თავისუფალი და დამოუკიდებელია. რომელი უფრო ამ შემთხვევაში? მე ადვოკატია და არა მაქვს უფლება, რომ ან ერთის პოზიცია დავიჭირო, ან მეორეს. და რატო? იმიტომ რომ ობიექტური სინამდვილეც რა სხვა რამეს გვეუბნება. პირველ რიგში სანამ რაიმე კითხვას პასუხს გავცემთ, უნდა ავარჩიოთ ინტერესთა ჯგუფები. ვინ ლაპარაკობს და მოდი ახედან დავიწყოთ. ვისი ინტერესია? ჩემთვის როგორც ადვოკატისთვის სხვა არის ინტერესთა ჯგუფი, იმ ხელისუფლების წარმომადგენელთათვის, რომლებიც დღეს მოვიდნენ უმრავლესობაში, იმათვის სხვა არის ინტერესთა ჯგუფი, ის სხვა ინტერესთა ჯგუფია და ასევე სხვა ინტერესთა ჯგუფია ის ადამიანები, რომლებსაც სურთ რაღაც პოლიტიკური ქულების დაწერა და სასამართლო საჯილდაო ქვათ იქცა ამ შემთხვევაში. სიმართლე ეს არის. ჩვენც ადამიანები, რომლებიც არ მიეკუთვნებით არც ადვოკატებს, არც პოლიტიკურ მოღვაწეებს, ჩვენს გვაქვს ჩვენი ინტერესი, ჩვენს ჩვენი ჯგუფი ყო გასწორებ, ჩვენ გვჭირდება დამოუკიდებელი სამართლიანი სასამართლო. ეს არის ყველაზე ინტერესი, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარი ალბათ. ჩვენ არაერთხელ განგვიცხადებია ტელევიზიით, პრესით, რომ არანაირი პოლიტიკური ძალა არ გვაინტერესებს, თუ გინდა სახელმწიფო წინ წავიდეს, მთავარი არის დამოუკიდებელი, მეუკერძოებელი და გამჭვირვალე სასამართლო. ამის ჩამოყალიბებისთვის და რეფორმირებისთვის არ არის მარტო საკმარისი ის საკანონმდებლო ცვლილებები ან მოსალოდნელი, რომელსაც ან ერთი მხარე ან მეორე მხარე აპირებს. და რატო აი ძალიან მარტივად აგიხსნით. უგულყოფილია საერთოდ პროფესიონალთა როლი. დღეს საზოგადოება იყოფა მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკურ ფიგურებად. ანუ პოლიტიკური ფიგურები ამ შემთხვევაში განსაზღვრავენ, როგორი უნდა იყოს სასამართლო. და არავითარ შემთხვევაში არ განსაზღვრავს ამას თვითონ პროფესიონალები. მე გეტყვით ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას, რომელიც დღეს სასამართლო სისტემაში და საერთოდ მართლმსაჯულებაში არის. ეს არის არა ერთიანი გუნდის არსებობა, რაც გულისხმობ ამას. პროფესიონალები გახლეჩილები არიან. ანუ არსებობს სპეციალური კანონი, რომლის მიხედვით ადვოკატს საერთოდ ეგზალება მოსამართლესთან ურთიერთობა. ანუ აქედან იწყება პრობლემა, როდესაც საზოგადოება, ანუ პროფესიის ერთიანობა არ ხდება, როდესაც არ არსებობს დღეს ქვეყანაში საზოგადოება, რომელსაც ერთიანი მიდგომა, ერთიანი პრაქტიკა, ერთიანი შეხედულებები ექნება კონკრეტული ნორმისადმი, კონკრეტული გადაწყვეტილებისადმი. ეს პრობლემა ყოველთვის იქნება. ალბათ გვაქვს ახლა მდგომარეობა, როდესაც ახალი ხელისუფლება საკმაოდ სერიოზულად მიუდგა, მოდი ისე ვთქვათ, სასამართლო რეფორმას, ხო? არის მომზადებული კანონპროექტი საერთო სასამართლოების შესახებ, რომელიც ძალიან ბევრ არსებულ წესს ცვლის, მათ შორის საუბარია ზუსტად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ფორმირების წესზე, მოსამართლეთა კონფერენციაზე და ასე შემდეგ. ხო, არა ხარ ჩართული, არავის არ უკითხავს, არავისი აზრი ადვოკატები ის. არა, ჩვენ ჩართული ვართ კი არა, უბრალოდ ჩვენ ამავე დროს გაგვაჩნია არასამთავრობო ორგანიზაცია, ადვოკატ საქართველოს ადვოკატები დამოუკიდებელი
პროფესიისათვის, რომელიც ამ არასამთავრობო კოალიციის თავმჯდომარე, არა თუ ჩართულები ვარ, ჩვენი 80% ჩვენი მომზადებულია სწორედ ეს კანონპროექტი. რაში რაში არის ეს პრეტენზია, რომ არ არის? არის რაღაც რაღაცეებში, რომელიც ჩვენ განსხვავებული აზრი გვაქვს. განსხვავებული აზრი გვაქვს თუნდაც იმაში, რომ ყველა საუნდა შეუწყეს უფლებამოსილება. დღეს მოქმედ საბჭოს წევრებს ყველა საუნდა შეუწყეს უფლებამოსილება, არამედ უფლებამოსილება უნდა შეუწყეს მხოლოდ იმ თანამდებობის პირებს, რომლებსაც ხვალდაზე გაეგზავლება წევრობა. ეს ეხება პალატის თავმჯდომარეებს, პალატის სასამართლოების თავმჯდომარეებს, პალატის და კოლეგიის თავმჯდომარეებს. ჩვენ გამონაკლისით შეგვიძლია რომ დაუშვათ, იმიტომ ეს არ არის ადმინისტრაციული თანამდებობის პირი. ჩვენ სხვა შეხედულებები გვაქვს, მაგრამ ნუ პარლამენტს და სამინისტროს ცოტა სხვა შეხედულებები აქვს და ამაზეც არსებობს სწორი აღქმა, იცით რა შეასახმე? საზოგადოება ვითარდება ისევე როგორც სასამართლო, პირველ რიგში დემოკრატია, რომელიც ძალიან სუსტია საქართველოში და უკვე 20 წლის ისტორია აქვს, ვითარდება რაღაც პრინციპების და მიხედვით. ჩვენ ყველამ უნდა გავიგოთ ერთი რამე, რომ ვინც მოდის, ვინც იმარჯვებს ხელისუფლებაში, წესებს და კანონებს ის აწესებს. ესაა დემოკრატია. დემოკრატია არის სწორედ ის, რომ ხალხის გარკვეული პოლიტიკური, თუმცა შეგე გამოთებით თავისთავად ეს სწორი მოსაზრებაა, ვინც მიიღებს ხმათა უმრავლესობას, ის აწესებს. არა მარტო შეიძლება დავასრულო, იმიტომ რომ მაგრამ რა გამოდის, არის სპეციფიკური საკითხები, რომელშიც ხა მთელი მოსახლეობა, ყველა მომრჩეველი ვერ ერყვევა. აქედან გამომდინარე ყოველთვის იქნება მაშინ მართალია მე მოგეცით თქვენ უფლება რა გაქვს? რაზე მოგეცით ხმა? აი ამაზეა ლაპარაკი. ანუ ყველა დეტალში შევა უბრალოდ. დეტალზე არა ლაპარაკი, იმ პროგრამაზეა ლაპარაკი. რა პროგრამითაც მოვდივარ, აი ელემენტარულად თავი პროგრამაში წერია სამართლიანობის აღდგენა, მაგრამ კანონი, კანონპროექტი საერთო სასამართლოების შესახებ, თქვენ მიმტკიცებთ რომ ის იქნება სამართლიანობის აღდგენა, მაგრამ რადგანაც მე არ ვარ სპეციალისტი ამ დარგში, მე არ მისმის კარგად როგორ იმუშავებს ეს კანონი, ხო? ამიტომ უნდა იყოს სპეციალისტები ჩართული, ამიტომ უნდა იყოს ფართო დისკუსია, საუნდა ხდებოდეს დახურულ კარს მიღმა, უნდა იყოს ყველა ჯგუფი გაერთიანებული და ამისათვის მხოლოდ შერჩევითი დასახელება იმ ადამიანების, ვინც შეიძლება მონაწილეობა მიიღოს, არ არის სწორი. ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია ამზადებს პაკეტს, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვთვლით, რომ სანამ არ მოხდება ახალი ინსტიტუტის ჩამოყალიბება, რომელსაც ქვია გაერთიანებული, აი თქვათ მოსამართლეს აქვს თემატი მოსამართლეთა კონფერენცია, ძალიან კაი, მისასალმებელია. თიახაც ადგილიდან მოსამართლეთა კონფერენციიდან უნდა დაიწყოს მოსამართლის დამოუკიდებლობა. და ჩვენ ვიძახით, რომ არა მარტო მოსამართლეთა კონფერენცია არის საჭირო, არამედ თლიანად იურისტთა პროფესიის, ანუ მართლმსაჯულების სისტემაში მოღვაწე ადამიანების, ესენი არიან ადვოკატები, პროკურორები, მოსამართლეები, დარგი სპეციალისტები, აკადემიური ადამიანები, რომლებიც სპეციალისტები არიან. აი ამათგან უნდა შეიქმნას საერთო დიდი კონფერენცია, რომელსაც უკვე უფლება მიეცემა, რომ გადაწყვეტილებები გამოიტანოს თავისი კომიტეტების მიხედვით, რომელსაც რა თქმა უნდა სავალდებულო ხასიათი არ ექნება, მაგრამ ეს იქნება სარეკომენდაციო ხასიათი. ეს იქნება ის, რომლის მიხედვითაც სწორება უნდა გაკეთდეს სამართლის ღერძზე, იმ ხერხემალზე, იმ პრინციპებზე, რომელიც დანგრევა არავითარ შემთხვევაში არცერთ ხელისუფალს არ შეუძლია. ეს ამბობდა უშუალოდ აი ამ წვლილებებს, რა ეს არის საუბარი. ნაფიცსაჯულთა სასამართლოს უფლებების გაფართოვება. სანდრო ბარამიძე, რომელიც არის იუსტიციის მინისტრის მოადგილე და რომელიც არის ინიციატორი ამ კანონპროექტის, აცხადებს, რომ ნაფიცსაჯულთა სისტემის შემოღება საქმეებზე, რომელიც აი საჯარო სამსახურში ინტერესთა შეუთავსებას და კორუფციას ეხება, ხო ასე საქმეებზე, გამორიცხავს იმ ეჭვებს, რომ თითქოს და თქვათ ახალი ხელისუფლება ცდილობს შური იძიოს ყველა ძველი ხელისუფლების ანზეწოლა მოახდინოს ძველი ხელისუფლების პირებზე. მეორე მხრივ, თვითონ ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, რომ ნაფიცსაჯულთა შემოღება ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანს არაფერს შეცვლის, იმიტომ რომ უკვე შექმნილია ქვეყანაში ისეთი დამოკიდებულება, რომ თვითონ ნაფიცსაჯულები ვერ იქნებიან დამოუკიდებელნი, მათ უკვე აქვს თავში ჩადებული, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან ჯალათები და ასე შემდეგ. ორივე მხარეს აქვს ლოგიკა. კიდევ ერთხელ ვიზახით, გააჩნია საიდან ამოვალთ, რომელი პოზიციიდან ამოვალთ. ის რომ ზოგადად ნაფიცსაჯულთა ინსტიტუტი არსებობს ქვეყანაში, ეს ფაქტია. ჩემი აზრით, ნაფიცსაჯულთა ინსტიტუტი საერთოდ რომ არ ყოფილიყო, უკეთესი იქნებოდა და გაცილებით სამართლებრივი ხარისხი უფრო მაღალი იქნებოდა და რატო? იმიტომ რომ ითვლება, რომ ნაფიცსაჯულთა სასამართლო არის რაღაც დემოკრატიის, არა, არის თუმცა ეს არის საქართველოში, ესე არის საქართველოში. ნუ ახ საქართველოში შეიძლება დღეს ესე იყოს თეორია, იცი თეორია ითვლება საზოგადოების განვითარების და მიხედვით. ანუ ყველაფერი განპირობებულია საზოგადოების განვითარებაზე, მის სწორ კულტურულ აზროვნებაზე. და აქედან გამომდინარე, მე არ ვიძახი, რომ ეს უკან გადადგმული ნაბიჯი. მე ვიძახი, რომ ეს არის ერთ-ერთი ექსპერიმენტი საქართველოში ჩატარებული, რომელიც ან გაამართლებს, ან არა, რამე თუ ამას პრაქტიკა ჭირდება. და ჩვენ თვლით, რომ იურისტთა გარკვეული ჯგუფი, სადაც მე შევდივარ, რომ ნაფიცსაჯულთა ინსტიტუტი თავიდანვე იყო შეცდომა და
პირიქით, პროფესიულ გაერთიანებაზე უნდა ყოფილიყო გამახვილებული ყურადღება ერთიან პრაქტიკაზე, ერთიან მიდგომაზე, ერთიან კონფერენციებზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება რახან არის უკვე ეს ნაბიჯი. თუმცა აქ ისევ მივდივართ ზუსტად იქამდე, რომ სასამართლოს მიმართ ნდობა არის დაბალი, მიუხედავად იმისა, რაც საუბარია ამტკიცებდეს თქვა დღევანდელი სასამართლოს ხელმძღვანელობა, სასამართლო განსაკუთრებულად სანდო ინსტიტუტი საქართველოსში არ არის და ითვლება, რომ რაღაც ნაფისაჯულთა ჩართვა ეს არის უფრო ფართო ჩართულობა სასამართლო საქმეში. ეს არის, ამაში გეთანხმებით. უფრო ჩართულობა არის, მაგრამ ზემოქმედების მოხდენა ხო 12 ადამიანზე ბევრად რთულია ვიდრე ერთ მოსახლეზე. ახლა მე გეტყვით, ჩემთვის ადვოკატისთვის იდეალურია ნაფიცსაჯულთა ეს და რატოა იდეალური? იცით, ჩემი ტიპის ადვოკატები, რომლებიც ეფექტებზე მუშაობენ, პლუს იმას, რომ იურიდიული განათლებაც აქვს, ეს ძალიან ადვილი მოსახდენია. ხო ჩვენთვის იდეალურია, იმიტომ რომ მე პროფესიონალთან არა მაქვს ურთიერთობა, მე ველაპარაკები ნაფიცსაჯულს და აბსოლუტურად შემიძლია მასზე ზეგავლენა მოვხდე. მარტო ამიტომ არ არის კარგი. აი როგორც ერთ მხარეს აქვს დადებით, ისე მეორე მხარეს აქვს. ანუ ეს არის დამოკიდებული ოსტატობაზე, მხარის წარმომადგენლის, სამ შემთხვევაში ადვოკატის და პროკურორის. ხო, ასეც უნდა იყოს, სასამართლო ზუსტად მხარეების ოსტატობაზე უნდა იყოს დამოკიდებული. კი ბატონო, ესე უნდა იყოს დამოკიდებული, მაგრამ ამიტომ ვიძახი, ვისი მხრიდან გვაინტერესებს? თუ ადვოკატის მხრიდან ჩემთვის იდეალურია. თუ საზოგადოების მხრიდან არ არის იდეალური და რატო? იმიტომ რომ ხარისხი დაბალია. ან შეიძლება არასწორი გადაწყვეტილება, შეიძლება უდანაშაულო ადამიანი დამნაშავეთ სონამ პირიქით. აქედან გამომდინარე ვიძახით, ამიტომ ინტერესთა რომელი კატეგორიას აინტერესებს და რა უნდა კითხვა თორე? აქედან გამომდინარე ვიძახი. რაც შეეხება ორივე არგუმენტს, ერთსაც აქვს უფლებამოსილება რომ იყოს და მეორესაც, აი რატომ? კიდე ერთხელ ვიმეორებ, მოვიდა ის ძალა ხელისუფლებაში და მე მინდა ეს დავაკონკრეტო, ხელისუფლება რას ნიშნავს? მოვიდა კანონი რა არის? კანონს ქმნის გარკვეული ტიპის ადამიანები ისტორიულად. და ჩვენ რო გადავხედოთ ევოლუციას, როგორც სახელმწიფოსი ისე კანონების და კანონშემოქმედების, ჩვენ დავინახავთ ერთ მნიშვნელოვან გამარჯვებული იგონებს თავის ახალ ქცევის წეს. კანონი ზოგადად რა არის? კანონი არის გარკვეული ჯგუფის მიერ შექმნილი რაღაც განსაზღვრული ნორმები, რომელიც დროთა განმავლობაში იცვლება. აი მაგალითად, თუ რაღაც 20-30 წლის წინ დანაშაული ეკონომიკურ დანაშაულზე ადამიანს ხვრიტავდნენ, ხო? ის ადამიანები ცოცხლები არიან, ვინც იჯდნენ დახვრეტის მუზე დღეს გარეთან. ანუ იცვლება ეს ყველა დინამიკა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერ ვიტყვით სასამართლო, აი სასამართლო ეს ისეთი ინსტიტუტია, რომელიც ყოველდღიურ ცვლილებას, მილიონ ნორმა იცვლება, მილიონ კულტურული ურთიერთობები იცვლება, სამართლებრივი ურთიერთობები იცვლება. ამას პირდაპირი მნიშვნელობა აქვს სასამართლოს. ამიტომ ამ ურთულეს დროში შემოტანა იმ ინსტიტუტის, რომელმაც ზოგ ქვეყანაში სწორად გამიგეთ და შეიძლება ვერ გაამართლა, მე ვთვლი რომ არ არის სწორი. მაგრამ რა იქნებოდა ამ შემთხვევაში? მოდი იდეალური რთულია, იმიტომ რომ იდეალური კანონები არ არსებობს, ამაზე ვსაუბრობ. მაგრამ ჩვენ ჩვენი გზა გვაქვს. რა იქნებოდა საუკეთესო გზა იმისთვის, რომ მოიხსნას ეს შეკითხვები, თუნდაც თქვა ისეთ ფიგურებთან დაკავშირებით, ხო? ეს ყველამ ვიცით რა რა არის. მეტი და პროფესიონალების მაქსიმალური ჩართვა. მხოლოდ და მხოლოდ გამჭირვალეობა, კიდევ ერთხელ ვიძახი. საზოგადოებას ქნის არა მარტო ხელისუფლების შტოები, არამედ ის აზრი, რომელიც უფრო მაღალი დონის, ანუ პროფესიული აზრი. აი მარტივად ავიღოთ. შექმნილია ინსტიტუტი, რომელიც არის ხო ამერიკაში ძალს, აი მაგალითად, იქ იგივე ადვოკატთა გაერთიანება ქვია, მაგრამ იქ მოიაზრება ყველა მოსამართლეების პროკურატურა და იურისტთა კორპუსი. აი მარტივად ავიღოთ იურისტთა კორპუსი, რომელსაც აქვს მაღალი ინტერესი იმ პროცესებისადმი, რასაც სასამართლო რეფორმა ქვია, იქ შედის რაღაც თქვათ, რომელიღა ნორმაზე პრობლემა, რომელიც უნდა განიმარტოს, რასაც დღეს ფაქტიურად უზენაეს სასამართლო აკეთებს, მაგრამ ამას აკეთებს ცალმხრივად მოსამართლეების კუთხით. აქ შეიკრიბებიან გამოცდილი სპეციალისტები, ადვოკატები, პროკურორები, იქნება ძალკეული კომიტეტები, აქ მოხდება საჯარო განხილვები და თქვა დაადგენენ პრეცედენტს, რომ ამ ტიპის დანაშაულზე შეიძლება თუ არა ამ ფაქტობრივი გარემოებებით, ამ ტკიცებულებებით მივიღოთ თქვათ ესა და ეს შედეგი. ანუ ეს არის პრაქტიკა, ანუ პრაქტიკის გარეშე სასამართლო ვერ ვითარდება. ჩვენ გვაქვს მარტივად თქო, ჩვენ გვაქვს ახალ მდგომარეობა, როდესაც სასამართლო ისევ ას პოლიტიკური თამაშების ჯილდოა შეიძლება იყოს. ეგრეა, ყველა შემთხვევაში ეგრეა და რატო? ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა სასამართლო არის ის ორგანო და ყოველთვის იქნება ის ორგანო, რომელიც გადაწყვეტილებას მიიღებს და მისი გადაწყვეტილება იგივე კანონია. კანონია და უფრო მეტიც, ეს არის ისეთი კანონი, რომელსაც ხვალ შეიძლება ზოგიერთ საქმეებზე პრეიუდიციული ძალა კონდეს და საერთოდ პრაქტიკა დამკვიდრდეს, რაღაცა მიმართულებთ. ესეც უნდა იყოს, ეს სწორია. ამისათვის ყველაზე მთავარი არის სასამართლო განთავისუფლდეს პოლიტიკური ფიგურებისგან, პოლიტიკური წნეხისგან და უნდა იყოს სწორად დაკომპლექტებული. ის ცვლილებები, რომელიც შედის იუსტიციის საბჭოს დაკომპლექტებაში, რაც არის აი პარიტეტებს ითვალისწინებს, ხო? იქ არის არასამთავრობო ორგანიზაციები, ადვოკატთა ასოციაციიდან, ეს არის იდეალური, ანუ პოლიტიკური წნეხისგან თავისუფლება. აღარ ეყოლება.
დღეს მოქმედ მოსამართლეებს აქვთ პრეტენზია და სწორედაც აქვთ პრეტენზია, ისინი წევრები არიან, მოქმედი წევრები არიან, როგორ შეიძლება მათ უცებ შეუწყვიტო, მიხვიდე და უცებ შეუწყვიტო, რომ აი ჩვენ მოვედით და გიწყვიტავთ. მაგრამ იმასაც აქვს გამართლება. არ შეიძლება უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს, სხვა თანამდებობის პირებს, რომელსაც ადმინისტრაციული ფუნქციები გააჩნიათ, იყვნენ ამ საბჭოში. ეს მე მგონი არ უნდა იყოს პოლემიკის საგანი და იმ მოსამართლეებს, რომლებიც ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ, არ უნდა შეუწყვეთ უფლებამოსილება. ეს არის ელემენტარად სუბიექტური ჩემი პირადი აზრი, რომელიც სამართლებრივ აზროვნებაზე მინდა სუბიექტურად რომ ვისაუბროთ, რა შანსი გვაქვს რომ თქვა უახლოეს უახლოეს პერიოდში, რაც არ უნდა იყოს ეს უახლოეს პერიოდი, საქართველოს ქონდეს სასამართლო, რომელიც იქნება სანდო. სანდო სასამართლოს მე გეტყვით რა, ყველგან არსებობს სულიერი კანონები, სწორად გამიგეთ. ეს ხელისუფლება ასრულებს დაკვეთას და ეს გასაგებია. ეს არის საზოგადოების დიდი ინტერესი და დიდი მოთხოვნილება, რომ სასამართლო მათ გონია საზოგადოებას ესეა დაკვეთა ესეთია, რომ სამართლიანობა უნდა აღდგეს. ეს ეგრეა. ამიტომ არ არის გასაკვირი, რომ დღევანდელი ხელისუფლება ცდილობს, რომ მაქსიმალური ბერკეტი ქონდეს სამართლიანი სასამართლოსათვის და ამ ეტაპზე შეიძლება ხარვეზებიც დაუშვას და შეგნებულათაც დაუშვას ეს ხარვეზები და ეს დროებითი უნდა იყოს, სწორედ იმიტომ, რომ გამოას ბალანსი გამოასწოროს, ბალანსი დაიცვას და სასამართლოს მისცეს უფლება, რომ მისი გადაწყვეტილება არ გახდეს ყალდაზე ვიღაც ვიღაცეების მიერ, აი მოსამართლისათვის დისციპლინური დევნის საგანი, განთავისუფლების გადაყვანის შეგულებაში და ასე შემდეგ. ეს ბერკეტები შესაქმნელი, ეს აუცილებელია, მაგრამ ეს არ არის ამომწურავი. ამის მერე მთელი რიგი ღონისძიებებია გასაკეთებელი და აქედან გამომდინარე ვიძახი, რომ ვისი ინტერესები ბატონოს, ამიტომ არავინ არ უნდა განაწყენდეს. ფაქტია ეს, რომ დღეს დომინირებული მდგომარეობა, ვინც აიღო ეს დაკვეთა, ის უნდა შეასრულოს, ეს ეგრეა და ამისათვის ესენი ყველაფერს გააკეთებენ ხელისუფლებას. ეს არის ბუნებრივი, მე ამის თქმა მინდა. ეს არის ბუნებრივი, ყველა ფორმაციაში, ყველა ცივილიზებულ განვითარებულ ქვეყანაში ესე ხდება. მე არ შემიძლია რომ არ მოვიყვანო ეს მაგალითი, ყველა მიცით ხო? საფრანგეთში ძალიან ბევრს არ მოწონს, მაგრამ 75%-იანით ბეგრავენ უკვე მაღალი შემოსავლის კონე ადამიანები. დეპარდია გაიქცა კიდე. ხო, გაიქცა, ნუ ეს ხო სას ამაზე აქვს ლაპარაკი. ანუ ვინც იმარჯვებს, ის თავის ქცევის წესებს ქმნის. ოღონდ აქ მნიშვნელოვანი ერთია, რომ ის წესები არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს სამართლიანობის პრინციპს, არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს ზოგადად სამართალს და ის ხერხემალი, რომელზეც სასამართლო დგას, არ უნდა დაინგრეს. ამაზე ლაპარაკი. ძალიან დიდი მადლობა დათომ. დავით ლანჩევა ადვოკატი იყო მატრიცის სტუმარი. საქართველო კი კვლავ ნაწილობრივი თავისუფალ ქვეყნად რჩება. Freedom House 2012 წლის ანგარიშს აქვეყნებს. მატრიცაში სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია. რეკლამის შემდეგ. ოთხი კულა პოლიტიკური უფლებების თვალსაზრისით, სამი სამოქალაქო თავისუფლებებისათვის. Freedom House-ის შეფასებით 2012 წელს საქართველოს გარკვეული წარმატებების მიუხედავად, რაც ძირითადად საპარლამენტო არჩევნებს უკავშირდება, მაინც მხოლოდ ნაწილობრივ თავისუფალ ქვეყნად რჩება. პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან იმავე კატეგორიაში სომხეთი, მოლდოვა, უკრაინა და ყირგიზეთი მოხვდნენ. ყოფილი ბალტიისპირეთის რესპუბლიკები თავისუფალ ქვეყანათა რიცხვში აღმოჩნდნენ. დანარჩენი პოსტსაბჭოთა ქვეყნებმა არათავისუფალი სტატუსი მიიღეს. არათავისუფალ ქვეყნებს შორის არის მოხსენიებული სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკას. აფხაზეთი კი ისევე როგორც საქართველოს ნაწილობრივ თავისუფალ ქვეყნებს მიაკუთვნის. Freedom House-ის რეიტინგის შეფასებით მადრისაში სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია. სამუშაოების მინიმალური წლები მიდის, ჩვენ ამ სტატუსს ვერცხლდებით. კვლავ ნაწილობრივ თავისუფალი ქვეყანა, რომელსაც აქვს მნიშვნელოვანი პრობლემები, ძირითადად სამოქალაქო თავისუფლების თვალსაზრისით. პოლიტიკური უფლებების თვალსაზრისით. პირველ რიგში ალბათ ისეთი წელი იყო, ანუ ორ ნაწილად იყოფა ეს პერიოდი, ანუ არჩევნებამდე და არჩევნების შემდგომ. რეალურად რასაც ანგარიშში ვნახულობ, ძირითადი კრიტიკა მოდის ალბათ არჩევნებამდე პერიოდზე. ეს არის თქვათ გამოხატვის თავისუფლების შეკრების, თავისუფლების შემზღუდავი, თქვათ პოლიტიკა, რასაც სახელმწიფო ეწეოდა. ასევე თუმცა არის კრიტიკა, რომელიც უკვე პოსტსაარჩევნო პერიოდს ასახავს. ეს მინდა დამეთქვა, ანუ არსებობს კრიტიკა, ეს არის ძირითადად ეხება დაკავებებს. ანუ თქვა მე 30-მდე პირი იქნა დაკავებული და ამ დაკავების გარშემო არის არაერთი შეკითხვა, რამდენად იყო ეს პოლიტიკურად მოტივირებული დაკავებები ამ კითხვას თვამენ, თუმცა ძირითადად ჩვენ რაც გაუმჯობესება პოლიტიკური უფლებების თავისუფლების ხრი მივაღწიეთ, ეხება ჩატარებულ არჩევნებს, კერძოდ შედეგს არჩევნებისა და იმას, რომ არჩევნების ქვეყანაში ისტორიულად, ანუ პირველად მოხდა, როდესაც პოლიტიკო ანუ ოპოზიციამ შეძლო არჩევნებში მართლმადიდებლად
არის დამარცხება და ასევე დადებითად არის შეფასებული მედია პლურალიზმი, რაც წინასაარჩევნო პერიოდში მოქმედებდა. თუმცა პრობლემები გვაქვს, ისევ არის მოხსენებული ესეთი ტერმინი, რომელსაც ყოფილი ხელისუფლება ძალიან გაურბოდა, ელიტური კორუფცია. კვლავ არსებობს ეს ტერმინი ანგარიში. ეს არის ფაქტი, რომელსაც არ აღიარებდა ხელისუფლება და ამბობდა, ყოფილი ხელისუფლება და ამბობდა, რომ კორუფცია ქვეყანაში დასრულდა, თუმცა არაერთი ადგილობრივი NGO-ც, მათ შორის არამარტო საერთაშორისო ორგანიზაციები, ამაზე უკვე საუბრობდნენ, რომ ელიტური კორუფცია სამწუხაროდ ქვეყანაში არსებობს და ამას განაპირობებდა ის დახურულობა, ჩემი აზრით, არასაჯაროობა, რაც სამწუხაროდ იყო დამახასიათებელი ყოფილი ხელისუფლებისათვის. ასევე არაერთი შეკითხვა ეს სახელმწიფო ტენდერებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და იგივე საბიუჯეტო ფინანსების არამიზნობრივად ხარჯვა და ასე შემდეგ, რაც ნამდვილად იყო დამახასიათებელი. რას მე მომხდა თვალში ამანგარიში არის ის, რომ მიუხედავად თქო არჩევნების პროცესის მეტნაკლება დადებითი შეფასებისა, მაინც ითვლება, რომ საქართველო არ არის არჩევითი დემოკრატია. მაინც ამასთან დაკავშირებით პრობლემები გვაქვს და ძალიან, ну, მე ვიტყოდი ვარყოფითი შეფასება თვითონ საარჩევნო კოდექსს, რომელიც როგორც ვთქვი, ფრიდომ ჰაუსი აცხადებს ამ შემთხვევაში მიუხედავად გარკვეულ ცვლილებებისა, საბოლოო ჯამში ვენციის კომისიის რაც მოსაზრებებს არიზიარებს. ჩვენ ვიცით, რომ საარჩევნო კოდექსი ვენციის კომისიამ მოიწონა და დაადასტურა. აქაც პრობლემა გვაქვს, როგორც ჩვენ. არა, აქ საუბარია იმაზე, რომ ყველაზე ალბათ არსებითი რეკომენდაციები, რასაც ვენციის კომისია აკეთებდა საქართველოს მიმართ, არ იქნა გათვალისწინებული შარშან მიღებულ საარჩევნო კოდექსში და ეს რეალურიც არის. ის რომ არჩევნების შედეგებით თვალა ხელისუფლება არნიშნავს იმას, რომ საარჩევნო სისტემა ან საარჩევნო კოდექსი ან ის საარჩევნო პროცესები, რაც ამ შედეგებს უძღოდა წინ, იყოს ამართლიანი და თავისუფალი. ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს წინასაარჩევნო პერიოდი და თუნდაც კანონმდებლობა, რაც მიღებული იქნა, იყო ძალიან რეპრესიული, ასე ვიტყოდი და სერიოზულად უქმნიდა საფრთხეს ადამიანის პოლიტიკურ თავისუფლებებს და გამოხატვის უფლებებს. ამიტომ ნამდვილად მე ვფიქრობ, ამ შემთხვევაში დავეთანხმები ამ მოსაზრებას, რომ თვითონ კანონმდებლობა, რაც არსებობს, არ ქმნის გარანტიას იმისა და ის პრაქტიკა, რაც არსებობდა, რომ იყოს თავისუფალი არჩევნები. არც ისე თქვა დადებითი არის შეფასება საკონსტიტუციო ცვლილების, რომელიც ოქტომბერში უნდა შევიდეს ხო ზალში, აქაც არის რაღაც გარკვეული კითხვები, ხო? ზოგადად აი ამ საკონსტიტუციო ცვლილებების მიმართაც ვიტყოდი, რომ და კარგია, რომ არაერთი მართველი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლისგან მოვისმინა უკვე ეს, რომ ზოგადად ეს პოლიტიკური ეს კონსტიტუციური ცვლილებები შედიოდა კონკრეტული პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე და ერგებოდა რაღაც პოლიტიკური ძალების ინტერესებს. კი ბატონო, მართალია, ძლიერდება ასე თუ ისე პარლამენტი და მთავრობა პრემიერ-მინისტრის სახით და სუსტდება პრეზიდენტი, მაგრამ აქ კიდევ არსებობს საფრთხე იმისა, რომ შესაძლებელია ეს ყველაფერი ამჯერად პრემიერ-მინისტრზე იყოს მორგებული, განსხვავებით თქვა დღეს არსებული მდგომარეობიდან, როდესაც აბსოლუტური ძალაუფლება აქვს თითქმის პრეზიდენტს, ან შეიძლება ცოტა გადაჭარბებულია, მაგრამ იგივე მთავრობის ფორმირების, მთავრობის დათხოვნის, პარლამენტის დათხოვნის შემთხვევაში პრეზიდენტს აქვს ძალიან დიდი უფლება მოსწირება და მას შეუძლია ნებისმიერ დროს ნებისმიერი საბაბით გამოიყენოს. რადგან ამ თემაზე ვარ, მართალია ფრიდომ ჰაუსის ანგარიშს არ ეხება, მაგრამ საკონსტიტუციო ცვლილებები, რომლებიც ახლა არის ინიცირებული, ზუსტად ის ამის დასაბალანსებლად არის. ახალგაზრდა ევროპის ასოციაციას ჯერჯერობით, ყოველ შემთხვევაში ბოლოს, როდესაც მათი წარმომადგენელი ყავდა სტუმრად და არ ქონდა რაღაც გამოკვეთილი დამოკიდებულება. თქვენ თუ გყავთ რა კონკრეტული დამოკიდებულება იმ ცვლილებებთან? რა თქმა უნდა, ჩვენ მე გახლავართ ამ საკონსტიტუციო კომისიის წევრი, უფრო სწორედ საჯარო განხილვის საორგანიზაციო კომისიის წევრი. ჩემი დამოკიდებულება ცვლილებების მიმართ არის ის, რომ ეს არის ცვლილება, რომელიც აი ამ წუთას მდგარ ქვეყნის წინაშე, მდგარ ამ წუთიერი კრიზისის თავიდან ასაცილებლად არის მიმართული და ამასთანავე ვიტყოდი, რომ თუ უშუალოდ რედაქციასაც ჩაუღრმავდები, თუ რას გთავაზობს ეს ცვლილება, აი მოქმედი რედაქცია, შემოთავაზებული რედაქცია, ჩემი აზრით, მაინც ვერ აგვაცილებს იმ საფრთხეებს, რაც შეიძლება თქვა პრეზიდენტის მიერ თავისი უფლებამოსილებების გამოყენებამ მოგვიტანოს. ამიტომ ჯერ ერთი, ანუ ოგე 2013 წლის ფრიდომ ჰაუსის შეფასებაში ეს ცვლილება მოხდება, ისე უარყოფით. მე ვფიქრობ, რომ ალბათ განიცდის გარკვეულ მოდიფიცირებას წარმოდგენილი ცვლილება, იმიტომ რომ ამ რისკებს ჩვენ ვცხედავთ და იმედია დაინახავენ პარლამენტარებიც. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ არა საფუძვლიანი გადახედვა კონსტიტუციის, რაც ძალიან კარგი იქნება, თუ მოხდება 2013 წლის ცვლილებების ძალაში შესვლამდე, მათ შორის გულისხმობ აი ამ ცვლილებების გადახედვას, აი ესეთი რაღაც
დროებითი კონკრეტულ პოლიტიკურ ვითარებას და კრიზის ეკათრული ცვლილებები კიდევ უფრო დიდ არასტაბილურობამდე მიგვიყვანდა, მიგვიყვანს და ახალი კრიზისის წარმოშობამდე. ამიტომ ალბათ რეკომენდაცია ჩვენი მხრიდან იქნება ის, რომ სანამ შევა 13 წლის ცვლილებები ძალაში, საერთოდ თავიდან მოხდეს საკონსტიტუციო კომისიის შექმნა და შეთანხმება იმაზე, თუ როგორი გვინდა იყოს სახელმწიფო მართველობის ფორმა და ეს ძალთა დაბალანსება. ისე ფრიდომ ჰაუსის ანგარიშს თუ დაუბრუნდებით, ერთი ესეთი საკმაოდ სუპერ აბზაცი ეთმობა არასამთავრობო ორგანიზაციების მოქმედება საქართველოში და ამ თვალსაზრისით ვთქვათ არის აღნიშნული ის დადებითი ტენდენციები რაც არსებობს, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციებს არავინ არ ზღუდავს, თუმცა მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ხაზია, რომელიც წინა თემასაც ეხება, რომ მიუხედავად არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობისა, მათ ვთქვათ მოსაზრებებს იშვიათად ითვალისწინებდა ხელისუფლება 2012 წელს, ეს იყო მართლაც ეს. კი ბატონო, ანუ ეს რეალობა იყო სამწუხარო ნამდვილად, განსაკუთრებით თვალში საცემი იყო ეს საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით, როდესაც სამოქალაქო სექტორმა ძალიან სერიოზული დოკუმენტი მოამზადა, კანონპროექტი მოამზადა და რეალურად ჩვენ მივიღეთ კოდექსი, რომელიც მხოლოდ რაღაც ესე ფრაგმენტულად იყო აღებული რეკომენდაციები და ძირითადი ნაწილი რაც იყო დარჩენილი იქნა საარჩევნო კოდექსის მიღმა. ანუ ამას ეს იყო ნამდვილად სამწუხარო რეალობა, მანამ სანამ არ მოხდა ძალიან სერიოზული კონსოლიდაცია სამოქალაქო სექტორ ის ძალებისა, იგივე კამპანიის შენგეხებას ირგვლივ და არათუ თქვა კამპანიის ირგვლივ, არამედ ერთი კონკრეტული საკითხის ირგვლივ, მანამ რაღაც რეალურად გავლენა პროცესებზე სამოქალაქო სექტორს მართლაც მინიმალური ჰქონდა. ეს იყო ერთის მხრივ ალბათ იმ თუნდაც სამოქალაქო სექტორის მიერ დაშვებული გარკვეული შეცდომებს არ ვიტყოდი, მაგრამ ალბათ უფრო უკეთესი იქნებოდა, რომ მსგავსი სტრატეგია უფრო აღიქვა. იცლება რა მინიმალურ თვალსაზრისით აი 2013 წელს თითქოს ბევრად უფრო გააქტიურებდა არიან არასამთავრობო ორგანიზაციები. ესე ჩანს ერთი შეხედვით, მაგრამ აქტიურობა ყოველთვის მაღალი იყო და მთავარი პრობლემა როგორც აღმოჩნდა არის რამდენად იზიარეს მე ხელისუფლება ამ თემასაც. თუ არის ცვლილება ამ თვალსაზრისით. ამ ეტაპზე მე შემიძლია გითხრათ, რომ თანამშრომლობა და კომუნიკაციის პრობლემა ნამდვილად არ არის, თუმცა ალბათ ეს არის ეტაპი, როდესაც უკვე უნდა გამოიკვეთოს, თუ რა საკითხებზე იმუშავებს უახლოესი ერთი წლის განმავლობაში, ან უახლოესი პერიოდის განმავლობაში მთავრობა და პარლამენტი და მე ვფიქრობ, რომ ჩართულობა ამ პროცესში იქნება, ანუ არ იქნება ჩვენთვის პრობლემა, თუმცა სამოქალაქო სექტორმა ახლა უნდა აიღოს ინიციატივა და თავად შესთავაზოს ხელისუფლებას, თუ რა არის ყველაზე აქტუალური საკითხები და ანუ ის კი არ უნდა დაელოდოს, რა შესთავაზებს ხელისუფლება და იმაში მიიღოს მონაწილეობა, არამედ ჩვენ უნდა ავიღოთ ეგრეთ წოდებული მიმართულება უნდა მივცეთ, თუ რა თემებზე უნდა იმუშაოს და რა მიმართულებით. მე ვფიქრობ, რომ ამის რესურსი არსებობს, ჩვენ გვაქვს ჩვენი თქვათ საქმიანობის მიმართულებებში ხედვა, თუ რა უნდა განხორციელდეს, უბრალოდ ნუ საჭიროა გარკვეულად სამუშაოები და აქტიური კომუნიკაცია ხელისუფლებასთან, თუმცა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ დავკარგოთ ასევე და ალბათ ერთ-ერთი პრიორიტეტი უნდა იყოს მაკონტროლებელი ფუნქცია, მით უმეტეს რომ ეს პროცესები რაც მიმდინარეობს საჭიროებს ძალიან თავიდანვე ძალიან სერიოზულ დაკვირვებას, კრიტიკას და მონიტორინგს. მაინც ეს ანგარიში 2012 წელია და პრინციპში ყველა მისით რომ მომზადდება ასეთი ტიპის ანგარიშები, ან მუშაობა იწყება დიდი ხნით ადრე და მაინც წლის ბოლო როგორც ესე ამ ანგარიშებში ნაკლებად აისახება ხოლმე, ან პოსტ საარჩევნო პერიოდის უბრალოდ არ ასახული, თუმცა დაუბრუნდეთ იმ თემას, დაკავების თემას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია მართლა ბოლო თვეების განმავლობაში არერთმა საერთაშორისო ორგანიზაციამ მიგვითითა. როგორ ერთ თქვენი დამოკიდებულება, ქართველი არასამთავრობოების დამოკიდებულება, ხშირ შემთხვევაში ესეთი ანგარიში შები ცხადია თქვენი მიწოდებული დოკუმენტების საფუძველზე დგება, ხო ახლა? ის რომ ეს ეს თulit რომ ეს ქვეყანაში მიდის მიზანმიმართული კამპანია წინა ხელისუფლების წინააღმდეგ არის ამის ნიშნები. იცით რა, რა თქმა უნდა, წინა ხელისუფლების წარმომადგენლები, მოქმედი ოპოზიცია ამას ძალიან კარგად გამოიყენებს და რა თქმა უნდა ეცდება, რომ ეს პროცესები დაანახოს საერთაშორისო საზოგადოებას უფრო ტრაგიკულად ვიდრე არის. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი კარგად არის, პირიქით მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციაც აქტიური უნდა იყოს და სამოქალაქო სექტორიც. ის ფაქტი, რომ ეს მოხდა ამ ანგარიშში, მიუთითებს იმას, რომ აუცილებლად ეს იქნება საკითხი, რასაც საერთაშორისო ორგანიზაციები აუცილებლად მიადევნებენ თვალყურს და მომავალ ანგარიში ალბათ უკვე შეფასება იქნება გაკეთებული, ნაცვლად იმისა, რომ უბრალოდ თქვა ყურადღება იყო გამახვილებული. ასევე აღნიშნავ იმას, რომ იგივე ეუთოს ანგარიში, საპარლამენტო არჩევნების ანგარიში მოხვედრილია ის ფაქტი, რომ არჩევნების შემდეგ
ამგვარ გარკვეული საპროტესტო აქციები დაიწყო საარჩევნო ადმინისტრაციების მიმართ და ეს ამან ცოტათი ესეც არჩევნების შემდგომი პერიოდის პროცესების ესე თუ ისე კრიტიკა გამოიწვია მათი მხრიდან. ანუ ეს არის საკითხები, რასაც საერთაშორისო ორგანიზაციები მიაქცევენ ყურადღებას და გარკვეული სიგნალი იმისა, რომ მოქმედი ხელისუფლება უნდა იყოს უფრო ფრთხილად და უფრო დასაბუთებულად მიუდგეს აი ამ ყველა ბრალდებას, უფრო მეტი რაღაცა მტკიცების სტანდარტი უნდა იყოს შემოღებული. რა გავლენა იქნება ამ ანგარიშთან საქართველოსთვის, ესე მოკლედ რომ ვთქვა, ნაწილობრივ თავისუფალი პრინციპში ჩამონათვალში ძალიან ბევრი ქვეყანაა, მაგრამ დასაკვეხნი არაფერი არ აქვს, ხო, იმიტომ რომ ნაწილობრივ თავისუფალი პრაქტიკულად ეს რაღაც ლამაზი ფორმაა იმის, რომ თავისუფლები არ აქვს. გავლენა იქნება უცილებლად, ეს არის საკმაოდ ანგარიშ გასაწევი, ანგარიში როგორც ქვეყნისთვის, ასევე საერთაშორისო საზოგადოებისთვის, ეს მიუთითებს იმას და ახალმა ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს, რომ ადამიანის უფლებების მხრივ არის კვლავ სერიოზული პრობლემები ქვეყანაში და ეს უნდა იყოს მათთვის ძალიან ესეთი სიგნალი, რომ სერიოზული, ანუ არსებითი ხასიათის რეფორმები უნდა გაატარონ ამ მიმართულებით, რომ მომავალ წელს მივიღოთ უფრო უკეთესი შედეგი. ანუ ის, რომ არჩევნების ხელისუფლება შეიცვალა, კარგია, მაგრამ ჩვენ კვლავ რჩებით ნახევრად თავისუფალ რეიტინგში, ანუ ეს ამ სტატუსის ქვეშ, და ამიტომ ახალმა ხელისუფლებამ გაცილებით მეტი უფრო უნდა გააკეთოს და უფრო ესეთი ნაბიჯები გადადგას, რომ ბოლოს და ბოლოს ეს სტატუსი მიუახლოვდეს. ეს ალბათ მას მოუწევს ეს დაამტკიცოს როგორც საერთაშორისო საზოგადოების თვალში, ასევე რეალურად განახორციელოს ქვეყანაში ეს. ძალიან მიმალობა ნინო ლომჯერია, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი იყო მატრიცის სტუმარი. შემდეგი თემა უკვე თბილისის საკრებულოს ეხება. თბილისის საკრებულოს ოპოზიციური ფრაქციები მერის ახალი ინიციატივის წინააღმდეგ. ქრისტიან დემოკრატებისა და ქართული ოცნების წარმომადგენლები დედაქალაქის 10 რაიონად დაყოფას აპროტესტებენ. მატრიცაში ფრაქცია ქართული ოცნება თბილისელების თავმჯდომარე გულიკო ზუმბაძე. ეკლამის შემდეგ. თბილისის მერის ინიციატივას დედაქალაქის რაიონების 10-მდე გაზრდის შესახებ საკრებულოს ოპოზიციური ფრაქციები აპროტესტებენ. იგი უგულავოს მტკიცების მიუხედავად, რომ მუნიციპალური ერთეულების დაყოფა მერია საშუალებას მისცემს თითოეული რაიონის პრობლემებზე მოახდინოს კონცენტრირება, საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატები ცვლილებებს მხარს არ უჭერენ და მერიას კორუფციული სქემების ნაციონალური მოძრაობის დაფინანსების ძალობაში ადანაშაულებენ. მადრესაში ფრაქცია ქართული ოცნება თბილისელების თავმჯდომარე გულიკო ზუმბაძე. საუშვიდებს ხალხთან გულიკო დიმალოვა მოსულისთვის. თბილისი თავიდან იყო 10 რაიონი, შემდეგ გახდა 5, ეხლა საუბარია ისე 8-ზე, მაშინ 5-ად გადაკეთებას არანაირი ხმაური არ მოყოლია. რა იწვევს ეხლა, რატომ ხდება ეხლა ესეთი წინააღმდეგობა და რა მნიშვნელობა აქვს რამდენ რაიონად არის დაყოფილი თბილისი? არის ამ შემდეგ ასე. რაიონების გაერთიანება ჯერ კიდევ ვარდების რევოლუციამდე იყო, ანუ ორ-ორი რაიონი გაერთიანდა მაშინ, იყო თქვა ის სამგორი დაინაცალა დევაკე საბურთალოდ ასე შემდეგ. 2006 წლის 12 ოქტომბერს საკრებულოს დადგენილი ვიდა თბილისის მერის ინიციატივით გაკიდევ ერთხელ გამსხვილდა რაიონები, დაემატა ახალი რაიონები, დიდგოლის რაიონი, ძველი თბილისის რაიონი და შემოიღებული იქნა მუნიციპალიტეტები, ანუ მუნიციპალურ ერთეულებად რაიონების დაყოფა და ეს იყო მიმაგრებული მაჟორიტარული არჩევნების არჩევნებზე, დიახ, ადგილობრივ არჩევნებზე შემდგომ რომ იყო შემოღებული. Да, ეს მიზეზი საფუძველი ამისი იყო, რომ რაც შეიძლება ახლოს ყოფილიყო თვითმმართველობით, თქვა ერთეული ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი მოსახლეობასთან და გამსხვილდა გამგეობები. რაც ჩემი აზრით სწორია, სწორი გადაწყვეტილება. მსხვილი სწორია, მაგრამ ეს პატარ-პატარა მუნიციპალიტეტები უბნების მიხედვით, ან გეოგრაფიულად, ტერიტორიულად ადამიანებისთვის ხელმისაწვდომი თვითმმართველობის ორგანო, სადაც მივათ ეს პრობლემას დააგენს, განცხადება შეიტანს და მიიღებს გარკვეულ სერვისს. ეს თქვა ამას მომხრეები ვიყავით და ახლა ვართ, რა თქმა უნდა, ნუ არა ინფორმით, რა თქმა უნდა, და ნაციონალური მოძრაობის შტაბებად როა გადაქცეული. მაგრამ თვითმმართველობა, რასაც ქვია, ამ მთელი ამ შინაარსი დატვირთვით მომხრეები ვართ, რომ ეს არსებობდეს. და მუნიციპალიტეტების დამატებასაც ვეთანხმებით. მაგალითად, ახლა არ აქვს გიგოგოლავას წარმოდგენილი, თქვათ, რომ იცი თქვა აფრიკის დასახლება ის ასეთი, გუმადგეს ის ასე თქვათ ქუჩა და ასე შემდეგ, იქ ცალკე იმდენად მოწყვეტილია, რომ აუცილებელია, რომ იქ იყოს მუნიციპალიტეტი. მაგრამ ეტყობა, ნუ ახლა არ აწყობთ და თქვათ არ არის წამის წარმოდგენი, თუმცა დაემატა მუნიციპალიტეტები. ეხლა რასთან გვაქვს საქმე? განგეობების დაყოფა არანაირ ლოგიკაში არ ჯდება. მე მინდა გითხრათ რა. აი რატომ? გამსხვილება ნამდვილად იყოს რაღაც ლოგიკური,
და მუნიციპალიტეტების გამრავლება იყო აბსოლუტურად სწორი, ასე ვთქვათ, კლასური არ იყო, მაგრამ თითქმის ის იყო მიახლოებული ჩვენ პოლიტიკასთანაც, ჩვენ პოლიტიკასთან, ჩვენ ხედვასთანაც, მაგრამ ეხლა უკვე ისევ დაყოფა ათად, მხოლოდ და მხოლოდ ერთ მიზანს ემსახურება. გაჩნდეს ახალი სამუშაო ადგილები ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებისათვის და მომცანო ისე შემდგომი არჩევნებისათვის. ასე გიგულომ ეს ვთქვათ ეს კამპანია უკვე კარგახანია წამოიწყო 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ აშკარა არის რომ გიგულ ლავა არტვის რომ თბილისელების არჩეული მერია და წარმოდგენილი აქვს თავის თავი როგორც ნაციონალური მოძრაობის ერთადერთი იმედად გადამრჩენად და თავის სისტემაში ქმნის ისეთ სამუშაო ადგილებს როგორც არის სამთავრობო საბჭოები თბილისის მერის სამსახურებში ეს საბჭოები არ არსებობდა აქ ამ ახალი წარმონაქმნები არ არსებობდა და სწორედ აქ არის ისეთ აი მარტო აი ამ შემთხვევისთვის რომ გიგულ ლავა ხოლოთ ახლა ქმნის ამ დამატებით ასე თქვა სამუშაო ადგილები ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის რაღაცა ბიუჯეტზე ეს არ ისახება ბიუჯეტის რა მაგ მივათ მადამებს. ესე იგი სამთავრობო საბჭოები იქნება და ჩვენ ვიცით ძალიან კარგად ვიცით რომ გამოთავისუფლებული პარლამენტარი ვიცი რომ მოხდნენ პარლამენტში თქვა სამინისტრო და გამოთავისუფლ ხალხი აქ იყრის თავს და საკმაოდ საუდური ხელფასი 2000-2500 ლარი ენიშნება მათ. აი ასევე გეგმავს მიმდინარეობს უკვე მომზადების პროცესი თქვენ წარმოგიდგენთ საბავშვო ბაღებშიც კი. ანუ სამეთვალყურეო, სამეურვეო საბჭოები თითქოს სკოლაში რომ არის იმ ტიპის, მაგრამ რა ხდება? წარმომადგენელი თვითმართო ლოკომოს ყავს, წარმომადგენელი სკოლაში ერთი ადამიანი ხელფასი არის. ბაღში აპირებენ რომ ორი ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორი ამ სამეურვეო საბჭოში იყოს, ასევე ხელფასიანი. აი ამ ტენდენციის გაგრძელება სწორედ გამგეობების დაყოფებით. ჩვენ რეალურად ოფიციალურად არის განცხადებული, რომ გამგეობები უნდა დაიყოს იმისთვის და აღაც ლოგიკა ამაში ჩანს. თუნდაც ვაკესაბურთალო რა იყო. ვაკესაბურთალო არის უშველებელი რაიონი. ეხლა მუნიციპალიტეტებისთვის არის აბა. Ну, არ მუშაობს. სწორედ არა, არ მუშაობს გააუქმე მაშინ მუნიციპალიტეტები. და რომ გააყოფ თითქოს უფრო გამარტივებული. არის გამგეობაში მოდი დღეს ასე. მოდი ვკითხოთ გამგებლებს და ვიკითხოთ იქ, რამდენი ადამიანი აკითხავს გამგეობას თავის პრობლემებზე. საერთოდ არ აქვს მოქალაქეთა მიღება. რაც მუნიციპალიტეტებში შეიქმნა, ისინი ფაქტობრივად მოქალაქეებს არღებულობენ. ანუ აბსოლუტურად ყოლა იღებენ ხარჯს, მხოლოდ არიან დაკავებული მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელების თათბირებით, თქვათ იქ დავალებების მიცემით, ისიც ძირითადში ყოველთვის არის ხოლმე პარტიული დავალებები და ყველა მათი სოციალური პროგრამები თუ აქტივობები ყოველთვის არის ნაციონალური მოძრაობის ინტერესებზე მორგებული. ანუ პიარი მათი და არა რეალურად ასე თქვათ გუწრფელი, ასე თქვათ სურვილი დაეხმაროთ თბილისელებს და წარმოადგენენ ჭეშმარიტად თბილისელების ინტერესების გამომხატველ ორგანოებს, ხო? აი ამდენად ეს არ არის, ну, ახლა ვთქვათ, რომ ეს არის ტყუილი, ასე ფარსი, თითქოს ეს ხალხთან მიახლოებული პოლიტიკა, ხალხთან მიახლოებული პოლიტიკა არის მუნიციპალიტეტები. და თანაც მითუმეტეს იმ პირობებში, როდესაც ახალი პარლამენტი აირჩა და სეროზულად აპირებენ თვითმართველობის თემის გადახედვას, ხო? თვითმართველობის ორგანულ კანონში სეროზული ცვლილებები შევა, ახალი ტიპის მოწყობა იქნება, მათ შორის თბილისიც. მე ფიქრობ, რომ მუნიციპალიტეტებში ხელმძღვანელობა უნდა იყოს არჩევითი. მე ასე წარმომედგენია. თუმცა ის იქნება ახლა რა თქმა უნდა საზოგადოების და არასტორ ორგანიზაციების დაინტერესებული პირების განჯის საგანი და ჩვენ რეალურად ვაპირებთ მართლა თვითმართველობა ქონდეს, სეროზული თვითმართველობა ქონდეს და ადამიანმა იგრძნონ რომ ის თვითმართველობის განხორციელებელი და მონაწილეები არიან ამ პროცესებში. რაც შეიძლება გადაწყვეტილებას, ადგილობრივი პრობლემების დაყენებას და მონაწილეობას ამ გადაწყვეტის პროცესში და მათსამი ანგარიშვალდებული ადამიანი, ადამიანები თავისუფალი პოლიტიკური გავლენისაგან და პოლიტიკური ინტერესების თეორიას რომელზეც საუბრობთ. რამდენი საბავშვო ბაღი არის თბილისში სულთლიანად? რა მოქმედია ეს 158 ბაღა ბაღი. ნუ დაახლოებით 300 ადამიანზე გვაქვს ახლა საუბარი, რომ 300 ადამიანის სამუშაო ადგილები უნდა შეიქმნას. მაგრამ იცით რა არის? 300 ადამიანი აქვს, 300 იქ, 300 იქ. ანუ ისედაც მოდი ასე მაშინ დავიწყოთ, რა რესურსი აქვს ნაციონალურ მოძრაობას ბიუჯეტის ხარჯზე? თბილისელების ჩვენი საკუთრების ხარჯზე. საიდან აი ეს არის კითხვა? ბიუჯეტი გაწერილია, ბიუჯეტი არის განსაზღვრული, რაში უნდა დაი ხარჯოს ეხლა როდესაც იქმნება რაღაც ახალი სტრუქტურები საიდან უნდა გადაუხადოს იმ ფონდს? აი ის კითხვა საიდან? აი რა რეზერვიდან და გულავა აპირეს. მოდი ჯერის თქვა რომ რა რესურსი აქვს ბიუჯეტის ხარჯზე თქვა თავის აქტივი ყავდეს დასაქმებული. საბაშო ბაღები 2007 წელს ჩატარებული ვითომდა კონკურსის შედეგად განთავისუფლებული იქნება ბაღა ბაღები
ცალსახად უკანონოდ და სხვა შეს აპირებენ კიდევ გასაჩივრებას ეს პროცესი მიდის და მათთვის მათ დამი ასე თქვა ლოიალურად განწყობილი თუ 100%-იანი მათი მომხრები იყვნენ ამ ბაღების დირექტორებად მოსული. Ну, რამდენიმე შეიძლება მართლა ღირსეული ადამიანი შემორჩა საბედნიეროდ. მოადგილები რომ შტატი საერთოდ არ არსებობდა ბაღში ამის საჭიროება არისო და ყველამ კარგად იცის დრამის ბავშმაც იქ რო დადის რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორი რომელიც იღებს 500-600 ლარს ხელფას მაშინ როდესაც თქვა 300 ლარი და უფრო ნაკლებიც ჰქონდა მას პედაგოგს ხელფასი. ეხლა კიდევ სამეურვე საბჭოების შემოღება. ამხანაგობები ძირითადად უმრავლეს 80%, 90% არის მათი და ეს კანონმდებლობაც უწყობთ ხელს რა ამაზე კიდევ გადასახადია ეს საკითხის გადასახადია, იმიტომ რომ ის კრებების ჩატარების თქვა 100%-იანი მონაწილეობა 100% ჩვენ ხო ვიცით რომ ადამიანები არ ცხოვრობენ იქ და წასულები დაკეტილი არიან. ნუ თუ იქნება მათი ადამიანი არჩეული ამხანაგობის თავმჯდომარედ მიიღებენ თუ არ იქნება შეიძლება მოედაონ რომ 100%-იანი კრება არ ჩაუტარებია. გადასახედია ეს თემაც და სხვადასხვა ამხანაგობის თავმჯდომარეები ბიუჯეტის ხარჯზე ხელფას იღებდნენ. ეს იყო ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები, ანუ სტრუქტურა მათი წარმოადგენდა. ესე იგი, ამხანაგობები, საბაშო ბაღები, მუნიციპალიტეტები მათი, ახლა კიდევ ეს გამრავლებული გამგეობები, აი ამ სამეთვალყურეოს საბჭოები, ამ ხელა რესურს იყენებს თავისი ძალის პოლიტიკური ინტერესების გასაძლიერებლად და მე ასეთი ხატოვანი ასე თქვა სიტყვას თქვი რომ უკანასკნელი ბასტიონი იქნება ნამდვილად ალბათ ეს რომელიც აუცილებლად დაიმსხრობა, იმიტომ რომ მე თვითონ არ ვაპირებ შეგუებას როგორც თბილისელი, არაგორც აკრებული შეგუება. როგორც ერთი თბილისელი. რა საშუალებები გქონდათ შეჭი? უნდა უნდა გავაგებინოთ მოსახლეობას ხახმა უნდა კარგად გაიგოს. უცირესობაში ვართ გასაგებია. მაგრამ საზოგადოების ხალხის აზრი ჩვენ მხარეს არის და მათი სიმპათიების და თანაგზნობას და ასე თქვა. ფიქრობთ რომ ეს შეიძლება? ელოდებიან, საზოგადოება ელოდება, როდის დამთავრდება ბოლოს და ბოლოს ნაციონალური მოძრაობა. ორ ხელისუფლებას რო ეძახით, მაგრამ ადამიანები ფიქრობენ რომ მოვიდა ახალი ხელისუფლება, მაგრამ ადგილეზე ისინი არიან. მუნიციპალიტეტებში გამგეობებში რაც გაიხედავ, გამოიხედავ, ვინც მათ ემსახურება არიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, ხო? ჩვენ ვიცით რომ ინტერესების გამომხატველი. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელო ხო არისო, ასე თქვა, დამოუკიდებელი პირი, ხო? ისინი ერეოდნენ პირდაპირ ერეოდნენ საარჩევნო კამპანიაში და ოპოზიციის წინააღმდეგ ასე თქვა გარკვეულ ღონისძიებებსაც ატარებდნენ, ხო? აი ადამიანები ხედავენ ამას. ისინი ცდილობენ როდის დამთავრდება უგულავა. როდის დამთავრდება ნაციონალური მოძრაობა ქალაქში? აი მოლოდნის რეჟიმში არიან. მე არ გამურიცხავ, იყო ამის საშროება თვალშორის, რომ გაიფიცნენ ავტობუსის მძღოლები. და იქ მეტროც უნდა ყოლოდა, იქ თქვათ თელასი, იქ სასტრაფო და სხვადასხვა დაწესებულები, ასე გასინდა დასუფთავების სამსახურიც კი აპირდა ესკალაცია შეიძლება და ეს ყველაფერი მიმართული იყო არა მხოლოდ ხელფასებზე, არა მხოლოდ ადგილ პრობლემებზე, არამედ სეროზული იყო გადასდა უგულავას გადაყენების მოთხოვნით. აი რაც მართლა არ იყო სასურველი. მაგრამ არც ის არის სასურველი რომ ესე იგი უგულავა მართლა ასე ბოლომდე იგულავოს ბიუჯეტის ხარჯზე და თბილისელებს თვალში ნასარი შეაყაროს და მხოლოდ ამ ხო დაკავებული იყოს თავის პარტიული ინტერესების ამას არ დაუშვებთ რა. აი როგორ არ დაუშვებთ? საზოგადოებას მოუწოდებთ საზოგადოებას სერიოზული პროტესტი გამოთქვას ამის მიერ რა. მე ფიქრობ რომ აი შესაძლებელია ძავსებით რომ დაიწყოს პროცესი უგულავას თანამდებობიდან გადაყენების მოთხოვნით თბილისელების. ამიტომ არ ელოდებია როდის იქნება თქვა კიდევ წელიწადი და ცოტა მეტი დარჩა ადგილობრივ არჩევნებამდე და რატომ უნდა დაუშვა თქვა არ არის გადასაყენებელი როდესაც აი ღიად ასე ღიად აბსოლუტურად ხო და მხოლოდ ის თავის პარტიულ ინტერესებში ის აღარ არის უკვე კარგახანია ქალაქ თბილისის ძალიან დიდი ხალხური კომუნისტვის მე თავაზობ იგი უგულავას ან მე ის ნებისმიერ უფლებამოსულ პირს სიამონები მიიღებ მას გადაცემაში და ველაპარაკებ იმ პრობლემას, რაზეც ხალხმრავლობული იყო საუბრო და მესმის რომ როდესაც სამფრებია საუბარი ყოველთვის რთულია ჭეშმარიტების დადგენა. ხულიკო ზუმბაძე საკრებულოს წევრი იყო მადრისის თომარი, გადაცემა მიდასრულებულია ზუსტად 8-ზე თქვენ გილით თეაშველიძის ბიზნესის დრო, მე ხვალამდე გემშვიდობებით ვამბობ.